თვიგებდნენ ამ პროპორციულ არჩევნებს, ესე შვიდათ და თუ ეს ყველაფერი აღხდება, მაინც ცუდია, როგორც თვითონ ამბობენ, ხო? ჩაეტარებინათ მაშინ. თავი რომ დამალებოთ და მულტიფრობას რომ კონტრაქტი არ დამალებოთ, კონტრაქტში ის კი არ გულისხმობ რა, იურიდიულად დამოწმებული კონტრაქტი. სიტყვას რომ ქონდეს საზე პოლიტიკური ფასი, ხო? როცა სისხლი დაიღვარა გავრილობის ამის შემდეგ და ეს კაც გამოვიდა თქო რომ ამას ვაკეთებო, დიახ, ამას ქვია შეთანხმება. ყველანაირი გაგებით სამართლის კაცი არის ივანიშვილი. აი როგორი გაგებითაც არ უნდა მიუდგა და ის რომ ეხლა ეს კაცი აი ამ ფრაზას იძახს რომ არ დამიდიო, ეს პირთლა ადასტურებს იმასაც იძახს ვიცით ხო რომ ია ჩავარდა ეს პროექტი, მან დაავალა ამ პოლიტიკურ არარაობებს, ვისაც არასდროს არ გაუბედია არც ერთი ხელისუფლების წინამძღვარი.